შეზღუდვების სატრანსპორტო სფეროში მომავალი წლიდან ამოქმედება ახალი რეგულაცია, რაც 2013 წლამდე გამოშვებული ავტომობილების იმპორტს კრძალავს. საქართველოს ევრო 5 სტანდარტი მკვიდრდება. ეს ნიშნავს, რომ ასაკის მიხედვით მანქანების იმპორტზე შეზღუდვები დაწესდება. რეფორმის მიზანი არის დაბინძურების მაჩვენებლის შემცირება, თუმცა ცვლილება არ შეეხება რეექსპორტისთვის განკუთვნილ ავტომობილებს. მოსალოდნელი რეგულაცია პროტესტის მიზეზი გახდა ავტოიმპორტიორებისა და მოქალაქეების ნაწილი საკანონმდებლო ცვლილების გადავადებას ითხოვს. Წინასწარი გაფრთხილების 6-თვიანი ვადა მოქალაქეთა გარკვეული ნაწილისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა. ვინც გარისკა და რეგულაციის ამოქმედების მიუხედავად ავტომობილი მაინც შეიძინა, ახლა დახმარებას გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს თხოვს. მანქანა, რომელიც ევრო 5 სტანდარტს ვერ აკმაყოფილებს და საზღვარზე 1 იანვრის შემდეგ შემოვა, ავტოიმპორტიორი მას ადგილზე ვეღარ დაარეგისტრირებს. შესაბამისად, ან რეექსპორტზე უნდა გაიტანოს, ან სხვა გზის გამონახვა მოუწევს. Automobilele importate orta asociația, tăzarele bun mocala care eptan ertad. Uzgebastan şeikriba da pasuchism gebel pireptan şeikhedra moitxova. Metavari motxona, regulatii izgar cu ulidroid gada vadeba. Pelamiti sroori samitve are sacmare simistui sașolatro, asetcat automobili gzași imcope bodes. Magram sau pare imazero, amadamiane vesvada care gai toalesine smagram, ai mere upe gai ce da gar cauli obiecturi mizeze bizgam, subiecturi bizgam guara, obiecturi mizeze bizgam. Am do meu fi crop sahem ti pusaru na ucirdes, im gadat scotile bis migeba, ro tavisme mukala ke gai gai toalesine osda, tai na xosro sahem ti puare samartliani mizdami damokide ulebaši, tu vidcot or sam tues, ro visat gzaši kao sam adamianebis tuis gadavadles. Problema is aris ro mankana verasreb shemoslas 1 ianuarde. Mogexenebat albat ro amerikashi zogiert mankanas aks eseti sabutis gamo uzebs kholme daqovneba portshi da verxdeba shetvirtva droulat da me rogorc vitsi ekhla bevri mankana ese romelmats romlebis shetvirtvats ver moxerkha და დროულად შესაბამისად ის მანქანები რა ვადაშიც იყო გათვლილი იმ ვადაში ვერ ჩამოდის. მხარეებს შორის შეხვედრა შედგა, თუმცა ის შედეგის გარეშე დასრულდა. გაკეთდა განმარტება, რომ იმპორტიორებს პრობლემის თავიდან ასარიდებლად საკმარისი დრო ჰქონდათ. ჩვენ ჰქონდა რეგულაციის მიღებამდე არაერთი კომუნიკაცია იმპორტიორებთან, უმსხვილეს იმპორტიორებთან მათ შორის, და სწორედ ეს 6 თვის ვადა ჩათვლილი იქნა სრულიად საკმარისად იმისთვის, რომ ესეთი უხერხულებები აცილებული იყო თავიდან, ანუ 6 თვე სრულიად საკმარისი იმისთვის, რომ ავტომობილმა ჩამოაღწიოს საქართველოში. შესაბამისად, ამის შემდეგ განხორციელდა ცვლილება, რომელმაც გარკვეული შეღავათები მაინც დაუშვა და მიმდინარე წლის 31 დეკემბრის ჩათვლით, რომელი ავტომობილიც მოასწრებს ზოგადი დეკლარირების გავლას საბაჟოზე, ის იმ ავტომობილებს არ შეეხებათ ეს რეგულაცია, თუმცა მომავალ წელს შემოყვანილ ქვეყნის ტერიტორიაზე შემოყვანილ ავტომობილებზე აუცილებლად გავრცელდება ახალი მოთხოვნები. შეგახსენებთ, მთავრობის გადაწყვეტილებით 2024 წლიდან შეიზღუდება 2013 წლამდე გამოშვებული ავტომობილების საქართველოში იმპორტი. რეგულაცია ძალაში მსუბუქი ავტომობილებისთვის 1 იანვრიდან, ხოლო ავტობუსებისა და სატვირთო ავტომობილებისთვის 2025 წლის 1 იანვრიდან შევა. შესაბამისად, ქვეყანაში ვეღარ დარეგისტრირდება ევრო 5 სტანდარტზე დაბალი ხარისხის ავტომობილი. მთავარ მიზეზად შესაბამისი სამსახურები ჰაერის დაბინძურებას ასახელებენ. ბოლო 4 წლის გაზომვის შედეგებმა აჩვენა, რომ აზოტის ორჟანგით ჰაერის დაბინძურების უმთავრესი წყარო სწორედ ეს მოძველებული და გაუმართავი ავტოტრანსპორტია. სპეციალისტებმა ჰაერის დაბინძურების დონე 25 ადგილზე შეისწავლეს, საიდანაც მყარი ნაწილაკების გადაჭარბება 13-ზე დაფიქსირდა. გარემოს დაცვის მიმართულებით და ასევე ჰაერის დაბინძურების შესამცირებლად მსგავსი რეგულაციების მნიშვნელობაზე დღეს პრემიერ-მინისტრმაც ისაუბრა. Ჩვენ მნიშვნელოვანი გაწყვილება მივიღეთ ასევე ჰაერის დაბინძურების შესამცირებლად მსუბუქი ავტომობილებისთვის 1 იანვრიდან, ხოლო ავტობუსებს და სატვირთო ავტომობილებისთვის 25 წლიდან ევრო 5 სტანდარტის შემოღება გვაქვს გადაწყვეტილი უკვე. ამ თარიღებიდან ქვეყანაში ვეღარ დარეგისტრირდება ევრო 5 სტანდარტზე უარესი ხარისხის, ანუ 2013 წლამდე გამოშვებული ავტომობილი, გადაწყვეტილება არ შეეხება უკვე არსებულ, ასევე რეექსპორტისა და ტრანზიტის მიზნებისთვის შემოსულ ავტომანქანებს. ატმოსფერული ჰაერის შემადგენლობის კონტროლი და გარემოში ემისიების შემცირება ევროკავშირში ინტეგრაციისთვის ერთ-ერთი წინაპირობა. ამ მიმართულებით სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. მომდევნო წელსაც მთელ საქართველოში ატმოსფერული ჰაერის შემსწავლელი დამატებითი დანადგარები დამონტაჟდება.